გაჩინოთ მომავალი თაობა. ვალეში ავტოსაგზაო შემთხვევის შედეგად გარდაცვლილი 4 წლის გოგონეს გამო ახალგაზრდებმა აქცია გამართეს. სკოლის მოსწავლეებმა ტრანსპარანტებითა და შეძახილებით ვალის ცენტრალური საავტომობილო გზა გაიარეს და ხელისუფლებისგან საგზაო ნიშნების დაყენებას ითხოვდნენ. აქციის მონაწილეები ამბობენ, რომ სტალინის ქუჩაზე ავარიები ხშირად ხდება. საგზაო შემთხვევა მოხდა, როდესაც ბავშვმა გადაირბინა გზაზე, მძღოლმა ვერ მოასწრო დამხრუჭება და ბავშვი გარდაიცვალა. ეს იყო 4 წლის გოგონა, სახელად ბარბარე. Და ჩვენ ვაპროტესტებთ იმას, რომ ჭირდება ჩვენ მწოლიარე ბარდიურები და ვითხოვთ, რომ ტრაილერებმა შეწყვიტონ ჩვენს გზაზე სიარული. ჩვენ ვითხოვთ, რომ გაკეთდეს მწოლიარე ბარდიურები, რადგან შეჩერდეს ეს დანაშაული იარონ ხალხმა ნელა და არ შემეშინდეს. მე აქ რო გამოდიარ, მაგალითად მანქანა რო დამეჯახოს, ან რამე დანაშაული ჩაედინონ და ამით ჩემს სიცოცხლეს საფრთხე შეუქმნა. მოთხოვნა ხელისუფლების მიმართ არაერთხელ იყო, რომ გაკეთებული იყო მწოლიარე ბარდიულები, თუმცა ხელისუფლების პასუხი იყო ის, რომ ეს იყო სატრანზიტო გზა და ვერ გააკეთებდნენ ვერაფერს და სკოლასთან მithumetes, სადაც ძალიან ბევრი ბავშვი დადის და ადამიანი მოძრაობს, არ არის მწოლიარე ბარდიული და უბრალოდ ძალიან სწრაფად მოძრაობენ თვითონ ტრაილერებიც. ახალგაზრდების მსგავსად ხელისუფლებისგან საგზაო ნიშნებისა და სიჩქარის შემსღვდელების დამონტაჟებას ითხოვენ მასწავლებლები და მშობლები. ვალეში ამბობენ, რომ აღნიშნული მოთხოვნით რწმუნებულსა და პოლიციას არაერთხელ მიმართეს, თუმცა უშედეგოდ. რამდენჯერ დავწერეთ განცხადება? სკოლა აქვე არის, პატარა ბავშვები არიან, გიჟებივით დაქრიან. თხოვეთ რამდენჯერ, რომ აქა ეს მწოლიარე რაღაცას პოლიცია თუ რაღაცას რომ ამობინ, ის მაინც გააკეთო, რომ ერთ თვეში 3 შემთხვევა ქონდა. ერთი პატარა ბავშვი იქითკენი იყო, ამისი გოგო იყო 18 წლის გოგო და სკოლიდან გადმოდიოდა და მაშინაც მანქანა დაეჯახა და მადლობა უფალსა, რომ ბავშვი ცოცხალი გადარჩა და აი დღეს შედეგი. აბა რამდენჯერ თხოვეთ? ესაო ცენტრალური გზა არისო და არ შეიძლებაო და 60 ტონიანი მანქანები რო დასლიგინებენ, ეგ შეიძლება? მეორე ხარეს თემი ბავშვი წაკიყო, ავარიაში მოხდა. ჩვენ თხოვეთ, რომ ის იყოს პოლიციესკი, იმიტომ რომ აქ ნასილიონი პუნქტი სიჩქარე ასეთი არ შეიძლება, 60-ზე მეტი. სკოლაში რო უშვებ ბავშვს, გამოუყვები აი აქამდე, მაგრამ ხო არის მშობელი, რომელიც მუშაობს, თუ რას აკეთებს, რა მშველობა? ამ შემთხვევაში სახლი არავის არ აინტერესებს. თუნდაც თუ ავარიული სახლი აინტერესებს, მაშინ გაკეთდეს სხვა გზა, შემოვლითი გზები, იმიტომ რომ ვერც ერთი ბავშვი ვერ დადის. ბავშვიც იგით იყოს, ისეთი სიჩქარით მოქრიან, რომ აბგონსაც კი ბედავენ. ამის იქით რაღა უნდა გააკეთო? ადამიანი გამწარებული უწევს შვილი, ეს არის მეოთხე თუ მეხუთე შემთხვევა, არ შეიძლება ესეთი რაღაცა. ნუ რა იყო ამისთანა რომ გაკეთდეს? იყოს და გაკეთდეს აქ ვიდეო თვალი, თავისთავად უკვე შეანელებენ ამ სულას, რომ იციან კონტროლი მიმდინარეობს და მაგის გარეშეც აუცილებლად უნდა გაკეთდეს. აი აქ და იმ მოსახვევში, იმ მოსახვევიდან მანქანა რომ მოდის, ბავშვი რომ გზაზე გადადის, არ ჩანს მანქანა რომ მოდის. პირადად მე დიდი ვარ და მე კინაღამ დამეჯახა მანქანა. ადგილობრივების მოთხოვნას ცენტრალურ გზაზე სიჩქარშემზღუდები, ანუ ეგრეთ წოდებული მწოლიარე პატრულები და საგზაო ნიშნები დამონტაჟდეს, ახალციხის მერი პასუხობს. ზაზა მელიქიძე განმარტავს, რომ ოფიციალურად აღნიშნული შესახებ მათთვის არავის მიუმართავს. ერთადერთი წერილი ვალიდან ფარნავაზ მეფის ქუჩის მაცხოვრებლებმა მიაწოდეს და მათ მოთხოვნაზე რეაგირება უკვე მოხდა. სტალინის ქუჩაზე მსგავსი მოთხოვნა წერილობით მუნიციპალიტეტში არ არის შემოსული მოთხოვნის და ჩვენ რაც კი ჩვენ დაპირებებით ვაწარმოებთ, აქ იყო საფეხმავლო ბილიკები ფაქტიურად ცალ მხარეს იყო და ისიც არ იყო სრულად საკმარისი, მეორე მხარეს იქ სადაც მოვაწყეთ საერთოდ არ არსებობდა ფაქტიურად შეიძლება ითქვას და ამ მიმართულებით ვალის შესასვლელიდან ვალის გასასვლელამდე ეს არის საკმაოდ გრძელი მანძილი, კილომეტრებით, დაახლოებით 3 კილომეტრია ფაქტიურად აქ მოეწყო. რაც შეეხება საგზაო ნიშნებს, ჯერ ისედაც კანონმდებლობა ამას ითვალისწინებს, დასახლებული პუნქტები შეზღუდულია კანონმდებლობის შესაბამისად სიჩქარით, თუმცა აქ სიჩქარის შემზღუდველი ნიშნები დგას ვალეში მთლიანად და იქ სადაც მოხდა შემთხვევის ადგილი, იქაც არის განთავსებული. მიმდებარე ტერიტორიაზე სადაც შემთხვევა მოხდა, არის ვალის მეორე საჯარო სკოლა. საჯარო სკოლასთანაც ჩვენ მოვაწყეთ საფეხმავლო ბილიკები დაცულია და ახლა მიმდინარეობს მსჯელობა, იქნებ გავაკეთოთ და აუცილებლად გაკეთდება შუქნიშანი სკოლის პერიოდში.
Ავტოსაგზაო შემთხვევა ვალეში 7 ივნისს საღამოს 6 საათისთვის მოხდა. თვითმხილველების განცხადებით, ბაბუაშვილიშვილს ნაყინს აწვდიდა, რა დროსაც გოგონამ მოულოდნელად გადაირბინა საავტომობილო გზაზე მძღოლმა საჭის დამორჩილება ვერ მოასწრო და ბავშვს დაეჯახა. ვალეში ავარიით გარდაცვლილი 4 წლის გოგონა საქმეზე მძღოლი უკვე დააკავეს. მას ბრალი ავტოსაგზაო მოძრაობის წესების დარღვევის გამო ადამიანის სიცოცხლის მოსპობისთვის ედება.